სვაკეთებდი იმისთვის რომ კორუფცია არ ყოფილიყო, ეს იყო ჩემი პრინციპული პოზიცია და გახდა დღესაც. მე ფიქრობ რომ ღარიბაშვილიც აგდგას და მე ფიქრობ რომ ძალიან ღირსეული პრემიერ-მინისტრი ხარ დღეს საქართველოს. იყო კითხვები ღარიბაშვილისადმი, ეს ნათესაური პრობლემა სულ არის საქართველოში და სულ იქნება, რომ იცოდეთ, და ეს არ იყო მარტო ღარიბაშვილის პრობლემა. და ეს ჩემზეც რომ მოუყვე ნათესაურს რაც შეეხება, თქვა და თუ ამ თემაზეც ამ მხრივ გავყვები და განვავითარებ, მე დღესაც განვიცდი პრობლემებს ჩემი ძმებისგან, რომლებიც ორივე ძალიან მეყვარს. დღესაც უფრო ძმას კეიფი უყვარს, ყველა კეიფზე რამდენიმე კაცი მიდის და რაღაცებს თხოვს. ისე მაქვს დაყენებული, რომ იცოდეთ, დამოკიდებულება ისეთი, რომ ჩემთან ინფორმაციას ვერ მოიტანს, მაგრამ ხალხის ნაკაც მაინც ვერაუდის და მაინც ვიღაცებს ხვდება. ესევე მეორე ძმაც რაღაც სუვენირებს, რაღაც საჩუქრებს ღებულობს, იცის რომ ვერ მოიტანს შემამდე. Და უხერხულობა იქნება, აი თუ ათეშორის ვისარგებლებს შემთხვევით, ეხლა სულ სამხრეთ წავიყვანე ეს მე თქვენი კითხვა. უხერხულობა იქნება გარკვეულ წილად, რომ ის ვინც ცდილობს შემამდე ინფორმაციას მათამდე მიაქვს, იმათ შემამდე ვერ შემოაქვს ინფორმაცია, ეს მე დაკეტილი მაქვს და ძალიან ხშირად ალბათ ბევრი განაცხადებულია ჩემთან, რომ აი ინფორმაცია გადასცეს ძმებს და ჩემამდე არ მოდის. ვერ მოაქვს ჩემამდე ინფორმაცია იმ დონეზე, ვერ მოახერხა დარეგულება. მე ფიქრობ, რომ ირაკლი წარმატებით გარფო თავი შინაგან საქმეთა მინისტრობასაც თუგნებავთ, როდესაც ის მოვიდა და როგორი პოლიცია მიიღო იმ ეტაპზე, პირველი ეტაპი იყო ძალიან რთული. ასევე წარმატებით გარფო თავი თუგნებავთ ამ ნათესაურ და ჯანგარაშვილის პრობლემას. თუ კიდევ ეს პრობლემები არსებობს, კიდევ გეუბნებით რომ ჩვენ ჩავერთვით პროცესებში და საზოგადოებასთან ერთად ჩვენც ვიქნებით ამის მაკონტროლებელი. მე ფიქრობ რომ პირსეული მემკვიდრე დავთოვი ირაკლი გარებაშვილი ის ჩემს ხელზე რას აგრძელებს და არამედ არავითარი ეჭვი არ მაქვს იმის რომ რაღაც სისტემური კორუფცია დაიწყოს და დაინერგოს საქართველოში. მოხდა გამოვლინებები, დაისვა კითხვები, გაგეთდა რეაქციები.